გამარჯობა, მოგესალმებით ვარო შოუ პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. დღეს დილით გამოვედი სახლიდან პარკინგმენს ერთევროიანი ვაჩუქე. Ჩავჯექი მანქანაში, რომელიც მეორადი აქაური ტანსაცმელების მაღაზიასთან ყავდა და პარკინგებული და წამოვედი ტელევიზიის ოფისში, რომელიც ესესა დავასრულეს ესესა დავასრულეს ჯეორემონტი. Ერთო ჩემო რა, როგორ შემოგვეპარა ეს ევროპა ყოველდღიურობაში უკვე, აი ვერც კი ხვდები უკვე, აი ეს ყოველდღიურობაშია, უკვე რაღაცა ევროპული ამბავი. Მოკლედ გილოცავთ მეგობრებო, 8 ნოემბერს კომისიისგან საქართველო მიიღო სტატუსის რეკომენდაცია. ეს ძალიან მაგარი ფაქტია. Ai ასეთი საჩუქარი გაგვიკეთა ევროპამ. Ეს ჩვენთვის მართლა საჩუქარია, მაგრამ ოცნებისთვის ისიც როგორი საჩუქარია. Ai ვიღაც ცეხავიქს რომ დაბადების დღე აქვს და საჩუქრად წიგნი რომ მიუტანო. Ai ეგეთი საჩუქარია ოცნებისთვის სტატუსის რეკომენდაცია. Როგითხრა ციხარულის გადაირივნე თქო არ, ანუ იმასაც ხო არ გაუხარდებოდა ახლა ეს წიგნი ხო ხო ესე რომ მიაგდებდა გვერდს. Ევროკომისიის ლიდერებმა მოგვილოცეს ქართულ ხალხ სტატუსის რეკომენდაციის მონიჭება, ოღონდ ისე მოგვილოცეს, აი რომ მთავრობა არავის არ უხსენებია საერთოდ. Ხას უსვამდნენ რომ ეს ქართველი ხალხის სურვილიაო, ქართველი ხალხისო. Რა თქმა უნდა ქართველი ხალხის არჩევანი, აბა ხა მთავრობის არჩევანი ბოლო 11 წელია კივისით რა არის, ძირფასო ტელემაყურებლებო. Რუსებთან ერთად საწოლში ინტიმური თავგადასავლები ძირითადად. Ამას უყურებთ ჩვენ 11 წელია. ოცნების წევრები არიან ცოტა დაბნეულები, ყველაფერი უკუღმა გავაკეთეთო და სტატუსიანაერად მოგცესო. Რა თქვილად გავხადეთ სასამართლო მიკრძოებული და კორუმპირებული, მაინც შემოგვტენეს ეს სტატუსიო. ასია მეგობრებო, თუ მთავრობა არ მიდის ევროპასთან, ევროპა მოდის მთავრობასთან. ასია. Am pactit de la Abdeni Mehanshi, Gaimarta Sakartolos, premier-ministru, Irakli Garibashvili, sunt Katsri, Tama Jerebeli, Briefingi, Romezet, sunt Tavari Mesiji, Asetiko. Status și recomandarea, Tavidam Bolom de Kartul, eu trebuie să-mi sa hulebao. Siharuli Dida Tveret, Reboda Saheze, Eurocapșiri, candidat, status și Smolot Suizdrosrom, Odnav Siharuli Arget, Oba Saheze, da, Pizina Obis Milot Suizdrosrom, Saheze, Kadabadruli, Rogorgi, da, Igeror, status și Gagihan, da, Echla. Dana era tare, am atât am să hulebă. Irakli Garibashvili a თქვა, ჩვენ 24 საათი მუშაობდით რომ დავახლოებოდით ევროპას და ეს ჩვენი დამსახურებაო. Თქვენი დამსახურება კი არა, ზოგიერთი თქვენგანი ევროპელ კოლეგებს მეილრუდან წერს წერილებს დღემდე და რა ევროპა, რა თქვენი დამსახურება გამაგებინეთ. Მოკლედ მთავრობის წევრები, რომლებიც სულ ცოტა ხნის წინ იზახდნენ, რომ ევროპას უნდა ჩვენი ომში ჩათრევა და მეორე ფრონტის გამოყენება, რომ ევროპა ითხოვს დაკანონდეს სქესის გადაკეთება ბავშვებში, რომ ევროპას თავს არ გავარყვნევინებ და თუ არ მოგცემენ სტატუსი თავისთვის დაიტოვონ. აი ეს ადამიანები გვიმტკიცებენ ახლა, რომ ევროკავშირის კანდიდატ სტატუსი მიიღება მათი მუხლჩაუხრელი ჭრომის შედეგია. 8 ნოემბერს საღამოს ამ ისტორიული დღის აღსანიშნავად გამართა საზეიმო ღონისძიება, სადაც იქ მისულ ადამიანები ერთმანეთს ულოცავდნენ. Ну, იყო ოპოზიციიდანაც, სამოქალაქო სექტორიდანაც და ასე შემდეგ. ქართული ოცნებიდან არავინ მისულა. საერთოდ. Რანაირად მივიდნენ, როცა ევროკომისიამ ფაქტიურად ცელი გამოუსვა ამათ. ევროკავშირში რომ მიგვიღონ, ახლა ხალხის ფულის თქლება ავტომატურად შეუმცირდებათ ამათ. Ევროკავშირი დაითვლის უკვე ამათ ლუკმებს და ეხლა აწყობთ ეხლა ამათ ეხლა ესეთი ცხოვრება, აწყობთ. Ეს იგივეა ველურს რომ უთხარო საჭმლის ხელით უზომოდ ჭამა შეეშვი და დანაჩანგლი ჭამი დღიური ნორმაო, რა რთული წარმოსადგენია ეხლა წარმოიდგინე ეხლა ამათვის აი დანაჩანგალი რომ უნდა დააჭერინო, ჩეულებრივ ხელით თქლებას არიან მიჩეული. Მინდა ჩემს მონოლოგში შევეხო საშინელ ფაქტს, ძვირფასო მეგობრო, რომელიც ამდენიმე დღის წინ მოხდა. Rusma ocupanteba ucanot gadmoțul sazvartan ucanonot acedi lomisa eclesia stat mokle sakartolos mokalake tamas ginturi usamjimne mtel sakartolos da ojaxs problemas rusebisgan mitatsebuli eclesiis kari gaaghis am umzimes fakts reaktsia ar khonda sushi upro mishnelovan temebze mushaoben ik imitoro opozitsionereba romelime sheileba shekhvedraze sadme gadatrialeba tkvas da roaxsenos mteli resursi ekhla imaze aris gadartuli da amatvis jer mere moitslian albat okupantebistvis minda mimarto mtavrobas da samtavrobo mediebs
ლომისას ეკლესია რომ აგვიჭედეს რუსებმა, ამაზე არ უნდა კონდეს რამე რეაქცია თქვენ? ტევე იმედი. გარეჯი თუ საქართველოა, ლომისას ეკლესიამ რა დააშავა? ეკრანზე დაწერით თუ არა აწერთ, იმედი სეზონში ცხვარი მაინც გაუშვით თქვენი ადამიანებო. Mă mi-a șemoctauzat, am dat nimic comentarii, zic, pasom, mă gândesc, romul nebiți, odsnebiți deputate, ma i cadres, am sazarel pactan dacă aș fi nebiți. Mă duc, odsnebiți deputat, kada ghișul izgan schadeba. RT-ul ișem trebuie guax, aseti, tragic uli. Anu, nu se bis mier moclului cartulebi, am atuis ubralot statistica, anu, RT-ul ișem trebuie guax, da, tida tarapes nișnaus. Principiul este RT-ul și MT-ul, Martla este arapesan, nici nu. Ozda, ce e atasobit adamiani, da, mi-e hrutit, sunt rusem, am agram. Mai ce e dimineața, ce robi, tralhi. Eset pacte, ptan, ce e baunda, visaulot, cartele ma. Am asitrop, se utaumo, oare o deputat, adamiani, adamiani, sa drabici, mucu doarbici. Modi, dacă o trag comentarii, gaga, că oțne bis deputat, Ghiavolski. Esaris didi saciucari, romelit sa ocupațiu regima, adamianis si soțhlis pasat gaugeta naționalul mozraubas. Principiul Volski e getragața si itroda. Cați comunistului partii Sevrio, da zviadiro, cueni kvernis, tamu uki deblobas itroda, es imdrosti na audegiro. Mistui se la rusetis asetis axeli, ceulebri imoli nadzuri pasom egorom, titko se zet sunda ihos. Am gândit că de bază reacția condă Salome Zurabišvili. Sman Ghiavolskis comentar să se upa scorma amas verts politica sa verts politicos omas verdau abralepto, amas kacoba romar kuiau es hola vicito. Președintele am gândit că de bază zviriani kremebit movlili sahit Nino Cilosani gada e para. Da, daitsva Ghiavolski. Modit nahot Cilosanis comentarii. Ghiavolskis kacobas rom dauts uneb saertot gonzi arunda iqo kacoba ra aris. Că da, logor da, ițua. Mi-e picroprom Nino Cilosani aris, kocebis rkinis gumbati. Logor ski vin merame criticas gabohataus, kocebis bimart, Cilosani e greve apixilebs da, araprisem tkmel sitreps istris haerši da, amit ishlets arasasurul criticas. Ai eseti, kinis gumbati, mod eset kot. Nino Cilosani aris, kartul josrebis, kinis gumbati. Hola na comentar, igerieps. O să-mi sahebs ar ceamorcea ca hikalaze. Am gândit că de pasă să stau azi, după ce am găsit, n-a hot vilisis meris comentarii. Sakartvelos ori istoriului regionis ocupația aris umdzimesi memkvidreoba, romelis tsinaheli suplebam dagvitova da romelsats chveni mokhalakeis sitsotsxle sheitsina. Arada Abkhazeti 93 წელს დავკარგეთ და სამაჩაბლო კიდე მანამდე წაგვართვეს რუსებმა. Ეს კიდე წინა ხელისუფლებას აბრალებს ამას, რომლებიც 2003-დან 2012 წლამდე იყვნენ მთავრობაში. Ამას მათთვის ვამბობ, ძვირფასო მეგობრო, ვინც საქართველოს უახლესი ისტორია არ იცის და რუსული პროპაგანდისგან თვალებთან ერთად ყურებიც აქვთ დაბრმავებული და გაუქმებული, ამიტომ რო იცოდეთ, მაინც ესე არის. Სწორი. Ეს პრავდა ძალიან დიდი შეცდომაა, კახი, თუ ისტორიულ შეცდომას უშვე, ბარემ თქვი, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა არის ის უმძიმესი მემკვიდრეობა, რაც ზვიად გამსახურდიამ დაგვიტოვა. Ეგ მემკვიდრეობა რომ არ კონდეს, ახლა ხომ რუსეთთან ბევრად უფრო ახლოს ვიქნებოდით თქო. თქვი, კახი, არ არის პრობლემა, ყველაფერი მოსულა თქვენგან და თქვი, ეგ ბარემ ალალა, ალალები იყავით, მინდა რომ ალალები იყოთ. Minda șemeho rabdelime dgis tin parlamentchi gashgrebuli iniciativas. Moklet parlamentis tavjdovare Charles Papuashvili iniciativit gamoida rom deputatebs gaezardot khelpasi 40%-it. Rigiti deputatis khelpasi ikneba 8000 lari, komitetis tavjdomareebis da parlamentis tavjdomaris 10000 lari. Ro kitkhes rato izdit khelpasebso. Charles Papuashvilma zalyan damajerebeli da sainteresu pasukhi gatsa. Modit takhodes komentari. Ხელფასის ზრდა არა კოეფიციენტებთან შესაბამისობაში მოყვანა. აა გასაგებია. ო, ო. დეპუტატი რომ ქვია მილიონია სახში რომ ცხოვრობ და 3000 ლარიანი ხელფასი გაქვს, აი ამ შეუსაბამობის აღმოფხვრას ემსახურება ეს ინიციატივა. Მე მგონი სახელიც უნდა შეიცვალონ ამათმა. Îmi chela chelpașe bida în niște strom parlamentari care amatunda ercuat parlamentari. Parlamentari. Ise martla raeknat amatvat. Pazarii gazdili pase bisco eficiente pentru gada chedes. Izule bule bida gătne. Tavisi chelpașis gazdili bisco eficiente epicrat raknat.
Rakhna nabatma, rakhna amsats khalma khalkma deputatebma. Gauzuidat magata tskhoreba. Khalkhivit gamogletilebi khoari tskhoreben esenits. Khshieri da loqa shechvenili deputatis deputati kveqnis ketil dgheobaze ranairat sheileba piki pikrobdes mere. Deputati una iqos mazghari. Da skamze gadatsolili ro tsin sula vigrznot kveqanam. A es aris aktavari. Rogori წინ დახედულია პაპუაშვილის ინიციატივა საკუთარ თავზე ესტავენ. Ანუ ეგრევე მოსახლეობას კი არ მოუმატეს. Არა, ჯერ გაიზდიან თვითონ და აკვირდებიან. Ამ გაზდილმა ხელფასმა უარყოფითად არის მოქმედოს მათ ფსიქიკაზე და თუ გაამართლა და არანაირი გვერდითი მოვლენები არ მოყვა, მერე შეიძლება მოსახლეობასაც დაპირდნენ ხელფასის გაზდას. Მე მივხვდი რა იყო ამ ინიციატივის მიზეზი. ეთქობა ღარიბაშვილის შემყურე, მივხვდი რომ მშობლები მაგათარ ეხმარებიან. Ბიზნესში ესე ცხვირს არ აყოფინებენ და ადგდე და კეთილდღეობისთვის მარტივი გზა გამონახეს. Ხალხის ფულით იზრდია ხელფასებს. Გაგახარებთ ღმერთი, განა რამდენი ხართ რომ ვერ შეგინახოთ. Განა რამდენი ხართ. Რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში პრემიერ-მინისტრის საინტერესო ფოტო გავრცელდა საინტერესო კომენტარით. Მოდით ნახოთ. Sizepsi mi martleps. Ghalibashvilis tsoli zmam dado es foto. Am komentarit sizepsi mi martleps. Shen sizepsi gimartleps. Shen sizes kide mama mamashi umartleps. Da zogadat es 11 tselia magra gimartleps tken zogadat tel ojaks. Dges chemonokshi monologshi bina gagatsnot 20-nebis erti mokrzalebuli deputati. Მოგრძალებული იმიტომ რომ ალბათ პირველად გაიგეთ რომ ეს კაცი ოცნების დეპუტატია. Მოდით გავიცნოთ ეს ადამიანი. ოცნების დეპუტატ სუმბათ კიურეღიანის ოჯახი ჯავახეთში მონაკოზე დიდ 3.800.000 კვადრატული მიწის ფართობს ფლობს. ეს მე მგონი ნელა გვიპყრობს და ვერ ხვდებით ძირფასო მეგობრებო. Მაგრამ ჩემი გამოთვლები ჯერ მცხეთამდე არ უნდა იყოს მოსული. Sumbat kiuregias ashkarat omi unda tu raumle. Misi batonoba shemdegi saheli cheva istoriashi didi sumbatoba sakartvelos. Ramdeni mitsa aks 3.800.000 kvadratuli metri. Monakoze didi mitsa aks sakartveloshi vai me gmerto. Vanai rafi tan arts vitsno tvinari. Ar vitsi tvinari ra vigats katsia ra otsnebis kargat ari. Modit opozițiasaც გადავხედოთ რა ხდება. Მაგალითად, რა მდგომარეობა ნაცულ მოძრაობაში. Გახსოვთ ალბათ რამდენიმე დღის წინ მიხეილ სააკაშვილმა ასეთი განცხადება გააკეთა. Გადით პარტიიდან, ვისაც აქ ყოფნა არ მოგწონთ და რაღაცა თქვენი გააკეთეთო. შიგნიდან პარტიის კრიტიკას ვერ ავიტანო. Მერე გამოვიდა და თქვა რომ მეო, რაღაც ამ განცხადებაში ნიკამელი არ მიგულისხმიაო. მართალია. საერთოდაც სადაც ხარ, იქ თუ არ მოგწონს, ადექი და სხვაგან წადი. Ხო. მაგალითად ახლა ჩემს გადაცემაში, ხო? მე რო გამოვდივარ, რაღაცებს რომ ლაპარაკობ, სტუმრებს ვიწევ, ვიწევ, ხო, გადაცემაში. Თუ არ მოგწოს, ხო, აქ დაკვრა, ხო? აქ დაკვრა, თუ არ მოგწოს, ადექი და სხვაგან დაუკარით. Არა, თქვენ კი არ მიგულისხმი ხართ, კაცო. Არა, თქვენ არ მიგულისხმი ხართ, ხო? Არა. Ხო არ გეწყინათ. Ხოვითონ დაგამშვიდეთ. ხოვითონ დაგამშვიდეთ, მაგრამ ხო მაინც გეწყინათ. Იმიტომ იცით რომ თქვენზე ვთქვი, ხო? ხო, აი ესეთი, ზუსტად ესეთი სიტუაცია ნაცრულ მოძრაობაში. Იქეთ ხაბეიშვილი გამოვიდა, კაცრი განცხადება გააკეთა, აღარავის მიმცემ უფლებას პარტიის სახელი ტალახში აგორაოსო. Გინდ მუქარად მიიღეთო, გინდ სიმღერად და გინდ ლექსათო. Როგორ? დამელოდონ და ვანახებ როგორ? Ერთი კედლის კალენდარი უნდა ვიყიდო და ვაჩუქო ამათ. დაკიდონ პარტიის ოფისში, თორე ესენი ისე არიან გართულები ერთმანეთში ჩხუბით, რომ შეიძლება საარჩევნო 2024 წელი საერთოდ გამორჩეთ ამათ. საერთოდ ჩაიაროს. Monologis bolos mida kidev ertkhel mogilosot statusis rekomendatsiis monicheba da rezubero gavaketot am faktit Europam Rusetis ukanalshi shetreuli chveni kveqanas buksiris kauchi gamozdo zvirpaso megobrobo da delela ukan gamouqavart tavaria akhla 15 dekembrande kartulma otsnebam gassarbiat gas fexi atsqvetis miznit magram evropuli trosi zalian zlieria da veranayat ver
გაწყვეც. Ცოტა ხალხიც მივეხმარებით გამოთრებაში და ასე ნელ-ნელა მიუგორდებით ევროპამდე. Აბა ასე სხვა ასეთი კარგი რა ვთქვა ძვირფასო მეგობრებო. Ძალიან დიდი მადლობა ჩვენ შოუს მუსიკალოთაფონის ბენდით ამოდალეთ.